ავი თბილისში უკვე ანუ ცოტა რთული არის უკვე კაი სპოტების პოვნა, იმიტომ რომ უმეტეს ადგილას გვაქვს უკვე ნახატები. 2018 შეიქმნა ცრუ და წელ შეიქმნა ეს ისე. პატარა ქალაქში მაინც უჭიდროთა მეც ყოლა ნახატი და მაგიტო არის ერთ თვალსაჩინო. 5000-ით ასპონსორებს სტრიტ არტს. ოღონდ კომენტარებში დაწერეს, რომ ოღონდ კოშკასო არ დააჯობნით. რეპუკი, ანუ ესეთი თემაა რა. მაქედან იწყება ყველაფერი რა. ახლა როგორ მოძავდე იქ რომ სახელმწიფო ადგილი მხოლოდ შეიძლება პოლიციამ გამოიაროს, მაგრამ ის რა ვიჯობია რომ ვიღაცა იყოს, ვინც გამაფრთხილებს ეს ხოლმე. ხვალი დაუხუჭე და გავედი ახლა სპრეით და აი ეს ხატე, ეგრე ხა ხარც ერთი არ ვარ. და ან ეგრე არ ვიცევით, რომ ზოგადად ყველგან რაღაცებზე ვფოტოთ რა. და ალბათ სადაც ვაჭერთ, გონი იქ თვით რო ჩასაჭერია. კაი, ცრუს მიხაზავს. შეიძლება ცრუზე. დავაი, დავაი. დიდი. ირანი. აკ, კაი ნახატი უნდა დავხატო რა ერთი. არ მინდა ვაწყემ იმ ამათ. ბავშვ ყვავილები ხوار დავხატო ამათ. ზუსტებს განსაცდელი ელი. აუ, ესე იგი ხატა. დღეს ჩვენი გამარჯვების საწინდარი დღეა. Where you been last night? Did you keep a peace? Did you fight? Did you stay brave? Did you fight? Where were you last night? Last night. აუ, შორიდან რა кай იქნება? ის. აკვა. კოსკას რა ეხა სპოტი?